ხო და ის დაცვის უფროსი ვინც იყო რა, ის დაცვის უფროსი ვინც მე ბაზრებოდა, ხო ხვდები რა, იმას ვეუბნები, მე თქვი მშვიდობა მინდოდა ძმაო და შენ ომი მეინდომე და ვიომოდ მაგის დედაც ვატირე თქო რა და ჩემი დედამიწა როგორც კი შებრუნდა ეს დაცვა, ეგრევე მივეპარე, აი რო ვიცი ხოლმე ხო ის მივეპარე და პახ, შენი დედა ვატირე, მეთქი იარაღი ამოუგდე და დავადე ეგრევე და ვეუბნები, არ გეინძრა, შეახავარო, თორე გაგიხრიტავ ნეკნებს ხო და რა ქნა ტიპმა იცი? დაწვა ასე ხელები აწია ესე და ტირილი დაიწყო და არ მესოლო ვენიონ. მეთქი შეახბარო შენთან რა მინდა მიმიყვანე იმ შენ უფროსთან თქო. ხო და უფროსთან რო ავედი, ეგრევე ავაპადლეცე ბიჭო. ხო, მეთქი ვერიონი მაჩვენეთ მეთქი, გაიგე? ხო და თავიდან მაგარ ხოდზე იყო. და მეთქი ბიჭო, არაფერი არ შეგეშალო, თქვენ მოგიტყნავთ კარგის ტრაკებსა მეთქი და ეგრევე დაზადნა. გეფიცები ბიჭო, ხო? ხო და წამიყვანეს და ვერო მაჩვენეს, გაიგე? მაგრამ ნეტა არ დამენახა, ნეტა. იცი რას გავდა? აი ხო იცი, რომ გაიჩხირება თხა ღობეში, აი სუფთა ეგ იყო.